ილამშტობისა კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ კურიერს 9 საათზე. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატის მოსმენას გეგმავს დღეს პარლამენტი. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ წარდგენილი ნიკოლოზ მარსაგიშვილი კანონმდებლობის წინაშე იურიდიული კომიტეტის ხდომაზე წარსდგება. ოპოზიცია განხილვებში მონაწილეობას არ აპირებს და აცხადებს, რომ მოსმენა ფორმალურია და მართველ გუნდს ყველაფერი წინასწარ გადაწყვეტილი აქვს. ქართული ოცნება კი მათი მართველობის პერიოდში სასამართლო სისტემაში არსებულ დადებით ცვლილებებზე ამახვილებს ყურადღებას. ფარს პროცესში მონაწილეობის მიღებას არ ვაპირებთ. ჩვენ აუცილებლად არჩევნების შემდეგ ჩავატარებთ სასამართლო ევროპულ სასამართლო რეფორმას, სადაც სასამართლო თავისუფალი იქნება ყველანაირი გავლენისგან. იუსტიციის უმაღლესი საბჭო საერთო სასამართლო სისტემა გახდა მთავარი შეტევის ობიექტი, მაგრამ ფაქტები, ციფრები სხვას გვიჩვენებენ. ერთი მხრივ ვერანაირი საქმე ვერ მოაქვს, სადაც შეიძლება დაადანაშაულო რომელიმე მოსამართლე არ ობიექტურია მთავრობის ინტერესების გათვალისწინებაში. არსებობს რეიტინგები, რომლითაც ყველა კანდიდატ ქვეყანას და ბევრ ევროპულ ქვეყანას უსწრებს და მართსაჯულების მაჩვენებელი. ეს არის იმხელა მაჩვენებელი და იმხელა პროგრესი, რომ საერთოდ აი ამ თემაზე აღარც უნდა ლაპარაკობდეს არც ერთი რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენელი. არასამთავრობო ორგანიზაციების საწინააღმდეგო კანონმდებლობა და დემოკრატიის რეპრესიების სხვა ინსტრუმენტები, ასე ქვია საკომიტეტო მოსმენას, რომელიც ამერიკის სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის ხდომაზე რამდენიმე საათში დაიწყება. სამი მომხსენებლიდან ერთი ქართველია ეკა გიგაური. ქართული ოცნება თვლის, რომ ეს არასამთავრობო ორგანიზაციით შენიღბული ოპოზიციის წინასაარჩევნო კამპანია და მოუწოდებს ამერიკულ მხარეს, სანამ გიგაურს მოუსმენს, 2020 წლის არჩევნების პარალელური დათვლის გაყალბების საქმე გამოიძიოს. მართველ გუნდში ამბობენ, რომ არასამთავრობოებსა და ოპოზიციას საერთო პოლიტიკური მიზნები აქვთ და ის ორივე ძალისთვის ანტისახელმწიფოებრივ ქმედებაზე გადის. ამ მოსაზრებას თავის მხრივ მორიგ პროპაგანდისტულ გზავნილად მიიჩნევს ოპოზიციის უმეტესი ნაწილი. ეს არის ქართული ოცნების მხრიდან მორიგი პროპაგანდისტული გზავნილი. განხილვა არის, რა თქმა უნდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ისი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოდან სწორედ საერთაშორისო გამჭვირვალობა, საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელს დაუძახეს და არა რომელიმე ვთქვათ სხვა ორგანიზაციის წარმომადგენელს. ის გავლენა, რომელსაც ვთქვათ ჩვენს პოლიტიკურ ცხოვრებაზე აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს, მათ შორის იმით, რომ სამოქალაქო სექტორს ყოველთვის ეხმარებოდა, არ მოწოს ხელისუფლებას და ბუნებრივია, რომ განსხვავებული წარმოდგენა ექნებათ გიგაურის გამოსვლაზე და სავარაუდოდ ქვეყნი ეკაც დაადასტურებს, რომ თქვა ის მხარეა რაღაც ამ პროცესში, კონკრეტულად ალბათ ქართული ოცნების სერიოზულ კრიტიკას მოისმენთ, რაც მე არ გამიკვირდება არც ერთი წუთით. ალბატონი გიგაური არ არის სამოქალაქო სექტორის რეალური წარმომადგენელი და ის პირდაპირ ოპოზიციურ მხარეს წარმოადგენს. არც იქნება გასაკვირი, რომ სენატში სწორედ ის ღირებულებები და ის შეხედულებები დააფიქსიროს, რასაც ის აქამდე ემსახურებოდა. იმის მაგივრად, რომ რეპუტაცია შელახული ორგანიზაციას არ უქონდეს შესაძლებლობა მსგავსი ტიპის ტრიბუნის, სამწუხაროა, მას ეს შესაძლებლობა ეძლევა, თუმცა რა თქმა უნდა, რომ არ იმოქმედებს ეს ჩვენი ქვეყნის ინტერესზე. დაკარგა თუ არა ქვეყანამ 14 მილიარდიანი დახმარება, ამ საკითხზე ურთიერთბრალდებების მოდა ღამის კურიერის პირდაპირ ეთერში. დინა ბოკუჩავა მართველ გუნდს ქვეყნის ინტერესების დაზიანებასა და ევროკავშირისგან სოლიდური თანხის დაკარგვაში ბრალი დასდო. პირდაპირ ეთერში ვეუპასუხა ბრალდებას ქართული ოცნების თავმჯდომარემ და ოპონენტი ტყუილში დაადანაშაულა. ივანიშვილის პირობებში ჩვენს ქვეყანას ევროპული მომავალი არ აქვს. და ამას არ ვამბობ მე, რომელიმე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი, ამას ამბობს თავად ევროკავშირი, ამას ამბობს მათ შორის მაგალითად ჟოზეფ ბორელი, რომელმაც თქვა, რომ დღითი დღე უფრო შემაშფოთებელია ის ტრაექტორია, რომელიც ივანიშვილის ხელისუფლებამ აირჩია და რომ ამ ვითარებაში სამწუხაროდ საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესი გაყინულია. გაყინულია მათ შორის მაგალითად 14 მილიარდი ევროს დაფინანსება, რომელიც ხელმისაწვდომი ხდება მომენტალურად საქართველოსთვის, რა წამს იხსნება მოლაპარაკებები ევროკავშირთან გაწევრიანებაზე. უბრალოდ მშრალად იტყუება, აი ყველაფრის გარეშე მოლაპარაკებები გაუხსნეს უკრაინას და მოლდოვას. ამ მიმართულებიდან 14 მილიარდი მიცა რომელიმე ფინმემ. ხო არ მიუწია? რამე ხო არ გამოიხრჩა? ესე დახმარება არ გჭირდება არაფერში, კაც უკრაინის რის გამოც ეხმარებიან, ესე დახმარებას არ მივიღებთ. არ ვერთები დონში და მასე დახმარება არ გჭირდება. მაგრამ მოლდოვა ხო არ არის ომში? 14 მილიარდი მიიღო თუ არ მიიღო?
Ანუ თინა ბოკუჩავა ითხובה თუ არა? თუ მოლდოვა მიიღო ხა 14 მილიარდი უკვე და ჩვენ არ ვიცით, გამოგჩა შეიძლება რაღაც ნიუსი, მაშინ თინა ბოკუჩავა ამას მართავს. რას ელოდება? არა, ან ელოდება, ან არ ელოდება. გვითხრა ხო, რომ მოლდოვა ელოდება ხა 14 მილიარდს. უბრალოდ ჰაერში ესე ითხובה. ამრჩეულთან შეხვედრა გამართეს დღის ბოლოს ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა მხარდამჭერებს მათ რიყის პარკში, მშვიდობის ხიდის მიმდებარე ტერიტორიიდან მიმართეს. ეს ულამაზეს ქალაქს საერთო ბევრ ეროვნულ პრობლემასთან ერთად, როგორიც არის გაჭირვება, ამასთან ერთად აქვს კიდევ ძალიან ბევრი პრობლემა, როგორიც არის საცობების პრობლემა, პარკირების პრობლემა, გადატვირთული და მოუწესრიგებელი საზოგადოებრივი ტრანსპორტის პრობლემა. აი ეს გაჭირვება უნდა დავამთავროთ ამ ქალაქსა და ამ ქვეყანაში. სოკარ გრანდ პრიქს 7 საერთაშორისო ჩემპიონატი გაიხსნა თბილისში მერის მხარდაჭერით. ღონისძიებას გახკალაძე დაესწრო, რის შემდეგაც ის თბილისის მერის გუნდთან ერთად ესპანეთის გუნდს შეხვდა. თამაში ფრედ 1-1 დასრულდა. ტურნირში 13 ქვეყნის 16 გუნდი მონაწილეობს. ჩემპიონატი ყოველწლიურად გამართება და მომდევნო 3 წლის მანძილზე მასპინძელი კვლავ საქართველო იქნება. ძალიან სასიამოვნოა ის, რომ მიმდინარეობს საკლუბო ჩემპიონატი 7-7-ზე მასპერლიგის, რაც ძალიან მაგარია. ჩვენ ამ ტურნირს რამდენიმე წლის წინ ჩაუყარეთ საფუძველი და დღეს უკვე საერთაშორისო არენაზე გავედით. სხვადასხვა ევროპული ქვეყნების სტუმრობს დღეს დედაქალაქს, ასევე ქართული კლუბებიც მონაწილეობენ. პირველად თავისაც უკვე საერთაშორისო მასშტაბზე გავიდა ეს ტურნირი, ეს ორგანიზაცია ზოგადად, რომელიც წლების განმავლობაში ერთ-ერთ ყველაზე დიდ საქმეს აკეთებს მართლა ჩვენ ქვეყანაში და ქართულ ფეხბურთში. სხვადასხვა ქვეყნებიდან არიან ჩამოსულები გუნდები და საბოლოო ჯამში ძალიან დიდ ინტერესს აჩენს ასევე ქვეყნის გარედან, ხო? რაც კიდევ ერთხელ ხელს უწყობს ფეხბურთის პოპულარიზაციას ჩვენ ქვეყანაში. კონცერტი დასრულდა ტურნირი ქართულ ჭიდაობაში შიდა ქართლში. მსმენელის წინაშე ღამის შოუს ბენდი და რეზო და ბავშვები წარსდგნენ. სოფელ ძლევი ჯვარში მანამდე შოთა ხაბარელისა და ნიკოლოზ შერაზედიშვილის სახელობის შეჯიბრი გაიმართა. ტურნირს პრემიერ-მინისტრი, მთავრობის წევრები და საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები დაესწრნენ. ძალიან ბედნიერი დღე არის და სოფელს შეუცილებელი არის ესეთი გამოსვლები. იმიტომ რომ იმდენად ხალხი დაღლილია, რომ ეს რაღაცა კარგად ხომას უქონის შრომელ ხალხს. Ну да იყოს ესეთი ამბები ყოველთვის. იმიტომ ძალიან ერთობიან ყველანი. ან მაგარი ტყია და ძალიან გხარია. დიდი მადლობა ყველას. ძალიან კარგი დღე გამოვიდა. საყვარლესი მაყურებელი, თქვენ მეორედ ვართ, მე მგონი აქ ეხა როგორც მახსოვს და დიდი მადლობა მაყურებელს ესეთი მოსიყვარულე თბილი გურში ჩას მე იმერელი ვარ, ესე ვთქვი, გურში ჩასახუტებელი მაყურებელი ვარ. ყველა ჯერზე საქართველოს რომელ კუთხეში არ უნდა ჩავიდეთ, რამდენჯერაც არ უნდა ჩავიდეთ, ყველა ჯერზე ყოველთვის განსხვავებულია დახვედრა, თუმცა ერთი რამ აერთიანებს ყველა რეგიონს, ჩვენს არაჩეულებრივ და საოცრად მაგარ ქვეყანაში სტუმარ მასპინძლობის, აი არ ვიცი, უმაღლესი დონე გვაქვს დახვედრის სიყვარულის. და გამოშვების ბოლოს შეგახსენებთ ჩვენს ვებგვერდს rustavi2.gr და